როგორ შევცვალოთ ზარის ფონი Samsung Galaxy-ზე. გახსენით ტელეფონი, შემდეგ დააჭირეთ ზემოთ სამ წერტილს, შემდეგ აირჩიეთ პარამეტრები და შემდეგ აირჩიეთ ზარის ფონი. ფონთან ერთად შეგიძლიათ შეცვალოთ განლაგება დარეკვის დროს, აირჩევთ ესეც განლაგებას ან ისევ აირჩევთ სტანდარტულს. მოდი ესეც დავტოვებ და აირჩევ ასევე ზარის ფონს. ზარის ფონში შეგიძლიათ აირჩიოთ ის ფონები, რომელსაც ტელეფონით გთავაზობთ, აქ არის სამი ფონი ამ შემთხვევაში, თქვენთან შეიძლება არ იყოს საერთოდ და აქ აირჩევთ სასურველს და დააჭერთ ზარის ფონად დაყენებას. ასევე შეგიძლიათ პლუს ხილაკით აირჩიოთ ის ფოტო ან ვიდეო, რომელიც კიდევ დააყენოთ თქვენთან დარეკვის დროს. მოდი აირჩევ აი ამ ვიდეოს, რის შედეგადაც მივიღებ ესეთ შედეგს, როდესაც მე დამირეკავენ, თუ მისი დაყენება მინდა დავაჭერ ზარის ფონად დაყენებას. ვიდეო ამით დასრულებულია და ფოლოვეთ არხი.